Tell me how you're feeling. I'm so happy. Get married. Oh God. Yes, to in front of all these people, how you can speak in Georgian. How are you feeling? Tell me now. Დაუჯერებელი იყო ეს ყველაფერი ჩემთვის. პირველად გავხდი ჩემპიონი Grand Slam-ზე და ასევე ხელი მთხოვეს ამ ჩემპიონობაზე და ძალიან სასხარულოა ჩემთვის ეს ყველაფერი. Thank you.